Μόκλετας Επικούρη. Το πήρε σπίρεμα. Έτσι να ουτζίω. Τα κατσικαρεύω. Με σε κοιτάνσω τα φούλια ράτ. Κάποιοι και βήτα με κύριε κομμάτι μου τι σέμετε ένα όλα σαρά. Κομμάτι μου τι σε ουλέ με τη φούλη τα χαρτζό. Στα μέγι με ένα οτόματι κοίτα λέω πάρτε το άπια τη βήρη. Δεν το ψιώ. Πάψε με τη φούλια γαρνάψε. Χούτι το γαρνάψε. Χωδάν. Μόγκρι τάκετ κατά βέντη. Άμα σε μια ουλή ρεπτικό είμαι το ρωσίβι στο ρίγο. Τα μέρε τα τρεβίσα σου γάτσα καβίτα ετροβάτα. Μόγκρι τσα Долари да киде вигите разведка, артилери да киде разведка. Могат тактикан да комарев да имаш и вам рука за рам да джира цар ви тамаше, да мере гаварчи. Могле ту броне, джавшан дивизия хара, он да каудес рачи лева пеори разведка, ес цвириани унитеби да пеори разведка. Та мети адар артилери ара, да мети арафери арун аранайри пехотеби, мехотеби арунайри туалора. Ими дором, ერთ-ერთი თამაში რომელიც გავარჩიე, მე დამაკლდა რაზვეთკები, იმას სუყავდა რაზვეთკები და სულ რაღაცას ხედავდა ჩემსაც და მე აი მომენტში ვერ ხედავდი. ხოდა მოკლედ გეგმა არის ესეთი, რომ რაც შეიძლება მეტი რაზვეთკა შემოყარო და артиლერია პავაზმოჟნასი ვიყიდო და ფული შემოდის ძალიან ცოტა და ტაქსო შემოყარა დიდ არ გამოდის. ხოდა აქ ყველა წავიდა აქეთ დაცხეს ერთმანეთს და აქეთ ამ ხარეს აი ეს ერთი ტიპი დახტო და ხედავდი ხანდახან რომ სახლიდან სახში დახტო და ისე მტელბები თავიდან მე დავინახე და მეტი არავინ არ დამინახავს. და მოვედი დავლაკი. ხო, ნუ კიდე მთავარი არის აი ამ არმორ დიმიებში, დივიზიებში თამაშისას თავარი არიჩქარო რა, როცა პეხოტით ორად უფრო თავი ბეროთ უფრო გიკარო. გჭირდება მანძილის შემცირება, აი ტანკებით პირიქით სულ გჭირდება რომ მაქსიმალური დისტანცია დაიკავო ისე რომ თან ისროდე. ხო და მოკეთ აქ არის აი ეს არის აქეთ ვითხოვე რომ ვინმე მოდით მეთქი და ამ ტიპმა რაღაც ინფანტრი მიყარა და დანარჩენი სულ მე ვარ რა. ხო და აქ გამოჩდება ახლა ეს არის დავინახეთ ეს артиლერია შემიძლია ჩემ იუკონზე გადავიდე აი ესე ჩანდა შემდა და რაც ფული შემომდის ან ყიდულობ რემონტს ხო რემონტია ძალიან важный არმორით სასტავისთვის რა აი რემონტზე ფული არ უნდა ზოგო ან ყიდულობ რაზვეთკებს რა. აი კიდე ერთი რაზვეთკა მოვიყვანე. აი ეს ფატრიგ ჩანს რა დახტის რა. ხედავ, მაგრამ ლოკალიზებას ვერ უკეთებ და ერთი ცალი артиლერია დიდი არაფერი არ არის 100 მმ-იანი ერთი ცალი არაფერს არ გაართხავს. რანაჯერ თავი გამოყო, იმენჯერ ცეცხლი გაეხსნა. თან ბევრი რაღაცეებიდან დაიცა ნეიტრალი. ხო, აი მოშნას მე ორი კაცი მოკვდა რა. ეს ხო ეს იქით ამ ხარე წევს რო ჩვენ შეგვიდიონ, იმიტომ რომ აქ არის ეს UM-ი თუ რაღაცა. ხო და იმისი არდა, რომელიც იყო ვინ, აი ეს ონდავა. ძალიან ჯიგრულად ამუშავდა ამ ავტომატიკს, ეხა დაიყვანენ სიკვდილის პირამდე. აი ძალიან ჯიგრულად ხდებოდა. იმან ეს მოტოსტრელკები დაყო და გაანაწილა იმ ქალაქში. ამას რაღაც მომენტში მივხვდი, ეხლა რაღაც მომენტში ერთი გამოჩნდა, ერთი გამოჩნდა და გასაგები იყო, ახალი არავინ არ მოუყარი. ეს ჩვენი რაზვეთკა მიადგა იმას, მე დაუშვი артиლერიით იმათ კომანდიუნიტს, მაგრამ კომანდიუნიტი გაიქცა რა. და ჩვენი რაზვეთკა დაატურეს. ხოდა მოგეთ თავი ტაქტიკა არის, რომ ძალიან წინ არ მიხვიდე რა. მივიდივარ, გამოდივარ, რემონტები გამოდივარ, რაღაც ეგეთები რა. ხოლაი გუზავიგით რაზვეთკდებოდი, მე მგონი ის ააფეთქეს კაცო, ხო გონი კაცო უემა ააფეთქა, აი მტევოს იმისათ მააფეთქა. დაჟე რა კიდე აცია. ხო და ეგ არის მთელი ჩემი დანაკარგი მთელ თამაშში. ხო და რო დავინახე ის უემი ხო და ისა, ჯერ ეს რაღაც BMP-ებს ეს რუსთი რაღაცას ეს ლეოპარდი, ხო, BMP 1 აცია. ერთი ცალი BMP 3 ძალა. ხო და ეს იმებს მაგარი დაუმოყამე, ეს არის რაღაც რაზვეთკა. მოტანკო მო რაღაც მასტია $20 ღირს და არ არის ცუდი რა პუშკაცა აქ და კარგი ისა აქ 12 კალიბრია 12-5-იანი პულიმეტი ეს რაზვეთკაც კიბზე გადარჩა მერე დაინახა ეს რაზვეთკაც ამასაც კიბზე გადარჩება მაგრამ თავარია რომ ბევრი რაზვე 1 2 3 რაზვეთკა ვერტალიოტი რაზვეთკა აი დაიცა ჩვენ ის ხედავთ აი
აი ეს ხედავთ. ამასთან ლეოპარდი თუ მიმიყვანეს სიკვდილის პირას, რაღაცა უჭი ეხაც კი გამოტოვა, მაშინაც გამოტოვა რა მოუვიდა. რატომ გაიწირა. ხო და აი ამ რაზეც გამხდა ძეც გვაქვს იმას, საკაიფოდ დააკლებს, კიდე ძეც გვაქვს და ააფეთქებს. აა, საკაიფო გასი. ხო და აქ დააყენე ყველაფერი ვარემონტე, მათ შორის ავტომატიკი. ეს უნდა მოკარგო არის ძალიან ძალიან იაფი 10 ვარიანი რემონტი, რომელსაც ძალიან ცოტა მასალები აქვს და მეტია თუ რა უშეფეს შეშულის, მაგრამ იაფია და უცებ გამოყავს რა ასეთ ტურებში, სადაც შემოსავალი არ არის და ყოველი კაპიკი ფულია. ხო და იქით მოკლედ კარგად მუშაობდა ძალიან არტილერისტი. ანუ აი ეს 80 ბუემი რავი აკატავ ამ ღიაზე და გამოიყვანდა, შეიყვანდა, გამოიყვანდა. ხო და ეს ლეოპარდი გადავიყვანე აქეთ იმართულებაზე. ძალიან მშოლ, ანუ ჩვენ არ გქონა ფობი ვაფშე. ხო და როცა დაგეცლება ეს მოგები. ნუ ვაფშე პერიზარაჩიკები. კარგი იდეა არის რომ გავუშვა მტერზე. походу თუ სადმე ტყეში ვინმე უზის, თუნდაც რაზვეთკა, ის რაზვეთკა ახვაც უკეთებს ავტომატურად და წითლდება და ხვდები რომ აქ ვიღაცა არის. და ნუ თუ არა და დაზვერავ რა. ხო და აი ეს სიტუაცია იყო და ეს ბერდემი გამოჩნდა, მოცემ აქ ბერდემს ან საყოველთაო ძვი ხო. ანუ საყოველთაო, იმიტომ რომ ხან ახალ და დააკომენტარებ. მოკლედ ეს ჩემი ლეოპარდი გადაგურდა. და იმან იქიდან დაიწყო განვითარება შეტევის. ეს რა, აა ხო, აქ რაღაცა ცეცხლი მოიქცა, ანუ რაღაცა ეტები ხდება. артиллерии დაუშვი იმ კუთხეზე, აი აქ. აქ შემოვიდა აშკარად რემონტი. იმანის უნდა მოგიწამართვა. ანუ გადავიდა იმის ხარჯს. მე დავიწყე აქ ლეოპარდო აპეტის გარემონტება. და რო გარემონტდა, მეცა ცოტახანში. ხო ნუ აქ ამ იმას მიბომბავდა ვერტალს, ეს უტოს გადავწევდი. აა, აქ ვიღაცამ დაწერა სკაუტები შევიდნენ რა, დაინახა, აიცა. და შევიდნენ მე ბოლოს მოკლავ, აი შევიდნენ, მაგრამ მარკა ზუსტად ვერ დასვა იასნა და მე მე ბომბავდი ნაუკად რა, ხან წინ ბომბავდი, ხან უკან ბომბავდი, რომ იქნებ გავარტყა. ხო და სკაიგარი რა, აი სკაუტები უნდა მოუყარო. იასნა და არა დაჟგათი შული არ აქვს. თორე სკაუტების უხედავ რა. ანუ იმის პოინტ ოფ ვიუ და რომ ნახოთ თქვათ ან ლეგოსტერი. ანუ ის მარტო კაიოს ხედავთ. ხო და აი ხა წავა ჩემი შეტევა. ჩვენი. რაღაც მომენტში დადასვეთკდება რაიცა. აი გამოჩნდა იმისი BRDM-ი, გამოგორდი ლეოპარდით ხა შევანელებ. ღიაზე. იქი მანა აცილა, მანა აცილა, ხარიერმა აცილა. და მე ვაფშე ჩამოვაგდეს თუ გაასწრო. ხო და აი ახლა ამ მომენტში პროსტა მივეცი მეტკაზე სროლა მიწაზე. ერთი მანამდე წეგრევი სროლე. და იმან გაინძრა რა. ამ პანიკა დაეწყო იმ იუნიტს და გაწია იმან უბრალოდ. მე ეს ბემპეტრი წავწია, მაგრამ დამაკლო. გამოვედი კიდე უკან. იქიდან იმანაც მომაყვა ტანკმაც რაკეტა, მაგრამ გავედი რენჯიდან. აი ძალიან ვაჟნია რომ რენჯიდან გახვიდე და ის რაკეტა მიდის მერე ტრაქში. ნუ აქ ისევ ხან არტილერით მოძრავდი, ხან კაიოვით. ხო, ამასობაში მოვიყვანე აქ იეგერები. ის ბე რაღაცა ცოცხალია ჯერ კიდევ ის გამოყოს კიდე წურს იქ. ნუ იქ მე ვიბომბები, ეს იბომბება რაღაც, ყველაფერი ჩაუდგება, თარაფი ისეთი კატასტროფული არ ხდება. ხო აი ეს აი ეს რაზვეთკა, აი რაზვეთკები ძალიან ცუდია რა, ბევრს ხედავენ და ნებისმიერ. ხო და გავყავი ცხვირი ეგერებით. როგორც კი ეგერებმა გავყვეს ცხვირი, აღმოაჩინეს იმისი პეხოტა. და როგორც კი აღმოაჩინეს, აი ხა მთავარი არის რომ ჩემი ავტომატიკი გაჩერდება და იქ დაშლის იმსახლებს ეგერო. ბახ ბახ ბუ. ხო და ავტომატიკონ კავში დაადუღა მთელი ზონტოსტროკები მთელ იმ შენობებში მთლიანადში. მაგრამ მე არ ვიცოდი რომ იმას იქ პაპონინი იყავს მოყვანილი კიდე 20 კაცი რომელიც არც დამინახავს. ხო და ხო ამ ავტომატიკს ახლა მოხდება ეს გავწიე იმან იქ ეგერებზე არ გამიხსნა ცეცხლი, მე ვერ ვხედავ იმათ. აი ესე ვხედავ.
და უცებ შევხვდი და იქა არ გაიჩთა ეგრევე ზედ იმავე კვადრატში გაიჩთენ, მაგრამ მოყვნენ ისევ ავტომატიკის ცენტრში. და ძალიან ბევრი დააკლდა და მე ამ ეგრევს უცებ დავარო გამყავდა შემოყავდა შემოვიდან რომ მას დაკარგო და გასროლა. მერე ვაფშე ვახტუნავე ეგრევე აქეთინანის უკან დახიხა და უწყო ამას დაბომბვა. მე ვახტუნავე ეგრევე აქეთ რომ მისულიყავი ამ რაზვეტკაზე. აი ეგეთი რაზვეტკა რომ დაგავანი, თავარია სულ რაზვეტკა ეძებო იმისი, როცა შენოდები. ხო იმანთან დაწერა ნაპოლს მოიყვანო და თქინა ბა მომიხედოს. აჰა, ეხლა ამერჩი ეგრევე შენოდები. გამოყარა ისევ ისინი, ისევ მოკდნენ. და აი წავიდნენ ეგერები რაზვეტკაზე. და ეხა რაღაც როლის მანძილზე რომ მივლენ, აღმოაჩენენ იმის რაზვეტკას და ეგრევე დაადუღებს ავტომატიკი და გავაურნე უკან. ისე რომ რაზვეტკები აღარ დარჩა მაგ სექტორში, გარდა შეიძლება აი ერთი ხო, აი BRDM1. აძინ MK, რომელიც არის კაპიტან ვიღაცა, კაპიტან obviously. და ნახე რამდენს ხედავს რა. ძალიან მაგარი არის ესეთი რაზვეტკები რა. ეს იქნება exceptionally. exceptional optika აქვს. ყველაფერს ხედავდა ტიპი, აი ვაფშე ყველაფერს. და просто მე რაეძია, თორე ხო და ნუ აი მოხედავ ამას. და რეალურად აქ მიდის რემონტი. რაზვეტკები მყავს 1 2 სამი, 4 და ეხლა კიდე პათხოძე იქნება კიდე 1, აი 5. ხო და აქ გაიჩნდა ეს UM-ი და ლეოპარდმა და ვიღაცამ გვერდიდან რა არის ეს უშიშარი მეტოდები. როგორც დავრახობდა. გაჩი ჩაძვის. დაალში ვაფშე არაფერი სანდეს აღარ ხდებოდა. ძირითადად შეტევა კიდე და ძალა იმათი გატყდა. ხო და მე просто მედიოდა მანევრები ვონჩი რომ ვნახავდით. ამას უმოში იქით არის გატეხეს იმათ მა. ხო ნუ ეგ ძანუშოვანი ხე მარტო ჩვენ პლანზე რო კომონა საქმე გადმოგობომი დაიცავდნენ და იქითაც რომ მაგარი შეტევა იყო და აქეთაც დაახლოებით ერთდროულად გამოგვივიდა გარღვევა. და შევავიწროთ. ხო ეს მომდეს სტრუქტები აქ მომენ პერესტრუქტაში. ხე პრაქტიკულად პრობლემი მიდიყავ ეს დარჩენილი და ხანსად დახტო და ხანსად. ისე პროსტა კვანცი არ აქვს პროსტა. კაჭერით. ნუ კალიტოს. და აი აგერ აი 488 ხუთზე.